მოგესალმებით, გრიგოლ. მოგესალმებით, მიესალმები აჭარას, სრულიად საქართველოს. გმადლობთ მოწვევით. მადლობთ რომ ხართ. მოგესალმებით. დავიწყოთ რუსულ-საქართველოს ურთიერთობების ისტორიის შესახებ. საუბარი ძალიან ბევრი ადამიანისთვის ალბათ უპირატესია ის აზრი, რომ ყველაფერი დაიწყო გიორგიევსკის ტრაქტატით. საინტერესოა, რამდენად მართალია ეს? ეს სტარი მოსაზრება. პირველ რიგში თქვენი ნებართვით მინდა წუხარება გამოვხატო უმცროსი სერჟანტი მდინარე ბებიაშვილის ოჯახის, მეგობრების და ახლობების მიმართ. ის ახლახან გარდაიცვალა, მაგრამ ის ბაზაზე შეტაკებისას აგრეთვე დაშავებულია კაპიტანი გუჯიშვილი და უფროსი ლეიტენანტი ხაპუტაშვილი და მათ უსურვებ ძალიან სწრაფ გამოჯანმრთელებას და საქართველოს სამსახურში უერთდებით ჩვენს. ასევე გმირის ყოველგვარი პათეტიკის გარეშე, რომელიც გარდაიცვალა საქართველოს დამოუკიდებლობის დაცვისას, რუსო-ქართული ომისას, მაგრამ აგრეთვე ყველამ ადამიანის, რომელიც შეეწირა ამ მავნე სიმსივნესთან ბრძოლას, რაც არის პოლიტიკური რუსეთი. მარტის 1921 წელს და ფაქტიურად მთელი მე-19 საუკუნის განმავლობაში. ის, რაც ხდებოდა ვახტანგთან მიმართებაში, შემდეგ მეორდებოდა, ეს იყო რეკურენტული, ანუ მუდმივად ბრუნდებოდა და საქართველოსის სამწუხაროდ ეს ყოველთვის არ იყო გათვალისწინებული მართველი პოლიტიკური ელიტების მიერ. ძალიან ბევრი ვახტანგსაც ურჩევდა, რომ უბრალოდ არ წასულიყო ამ რისკზე, მაგრამ მან ასე ამჯობინა, რა თქმა უნდა, მას ჰქონდა თავისი გამართლებაც პოტენციური, თუმცა ძალიან ბევრჯერ მოტყუდა საქართველოს მხარე. ეს არის ისტორიული ფაქტი, არც ვახსენებ იმას, თუ როგორ შეატოვა ერეკლე მეორე დამპყრობელს და ყველა შემთხვევაში, როდესაც თბილისს აოხრებდნენ და სრულიად მოსპეს და როდესაც აღმოსავლეთ საქართველოს ხან ოსმალეთს უვარდებოდა, ხან რომელ დამპყრობელს, როდესაც მასობრივად ყოცავდნენ, თითქმის ყველა ამ შემთხვევის დროს ამ პერიოდში უკან იდგა რუსეთის მიერ ჩვენი ღალატი. და ჩვენ მოქმედებდით მხოლოდ იმიტომ, რომ ჩვენ რუსეთის იმედი გქონდა პოტენციური. რუსეთი კი ღალატობდა და ეს თავდებოდა ძალიან საშინელი ეკონომიკური, პოლიტიკური და დემოგრაფიული შედეგები. შემდეგ ბუნებრივია მე-19 საუკუნეს აღარ მოუყვებით წვრილად, მაგრამ ეს არის საქართველოს ანექსიის, რუსიფიცირების, ქართული მართლმადიდებელი ეკლესიის გაუქმების და ავტოკეფალიის მოსპობის და ქართული ენის სპობის ცდელობების ეპოქა. ამ პერიოდში იმდენად ცუდად ექცეოდნენ საქართველოს მოსახლეობას, რომ ისინი თავისი ძალებით ჯანყდებოდნენ ძალიან ხშირად. ამისი არაერთი მაგალითი გვაქვს და ფაქტიურად მთელი მე-19 საუკუნე წარმოადგენს აჯანყებების წკრივს, ასე თუ ვიტყვით, აჯანყებების სერიას რუსეთის წინააღმდეგ თავისუფალი ქართველების მიერ, რომელიც რა თქმა უნდა ცდილობდნენ, რომ შენარჩუნებიათ და ხელახლა მოეპოვებინათ. გრიგოლ, ალბათ საინტერესოა დღევანდელ ასპექტშიც შევაჯამოთ, ანუ საინტერესოა დღეს რა ხდება. ვიცით, რომ ცოცავი ოკუპაცია გრძელდება, ის რომ საქართველოს ხელისუფლებას რბილი დამოკიდებულება აქვს ამის მიმართ, ის რომ მკვეთრ განცხადებებს არ აკეთებენ რუსეთის ხელისუფლების მიმართ, ის რომ ძალიან ბევრი ისეთი ადამიანი ჩამოდის საქართველოში, რომელიც რეალურად არ უნდა ჩამოდიოდეს ჩვენ ქვეყანაში, აი რასთან გვაქვს საქმე, ალბათ ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ ამათ თუ შეიძლება, გრიგოლ, ამ ისტორიული ფაქტების გათვალისწინებით და იმ ყოველფრის გათვალისწინებით კიდევ ერთხელ გამოიკვეთა ის ფაქტი, რომ ისტორიულად რუსეთი ჩვენი მეგობარი არასდროს არ ყოფილა, მაგრამ დღემდე საზოგადოების ცნობიერებაში მაინც არსებობს მოსაზრება იმის შესახებ, რომ რუსეთთან მეგობრობა არის საჭირო და აუცილებელი. როგორ ფიქრობთ, რა არის ამ ყოველფრის განმაპირობებელი? დიახ, აი მეორე კითხვი დავიწყებ თქვენებართვით. პირველ რიგში აქ შეხება გვაქვს შიშთან, ძალიან მარტივ შიშთან, რაც გასაგები შიშიცაა პრინციპში. აქ შეხება გვაქვს ასევე თქვათ, ისეთ პატარა ერის მენტალიტეტთან, რა თქვათ, გადარჩენაზე ორიენტირებულთან, მაგრამ აი სადმე გვიყვან ამ გადარჩენაზე ორიენტირებულობების გამო საგარეო პოლიტიკის ამაზე აგება, ეს ძალიან ათლად ჩანს, მე მგონი, მთელი მე-18 საუკუნის პოლიტიკაში და შემდეგ, რაც მოყვა ამ ყველაფერს. ჩვენ არ გვაქვს ბევრი არჩევანი. აი ეს არის ჩვენი ფუნდამენტური პრობლემა. ჩვენ არასოდეს არ გვქონდა ადეკვატური არჩევანი. ჩვენ ყოველთვის მართლა ვიბრძოდით გადარჩენისთვის და დღესაც მართლაც ვიბრძვით გადარჩენისთვის. რუსეთი მოგეხსენებათ, არ არის ჩვენი ერთადერთი მტერი. ჩვენ მთელი რიგი მტრების ამალა გვახვევია, პოტენციური მტრების, იმიტომ ყველა სახელმწიფო თავის ინტერესებს მიყვება. ჩვენ ამაზე ილუზია არ უნდა გქონდეს, მაგრამ ყველაზე პირდაპირ, ყველაზე ეგზისტენციურ, ყველაზე ყოველდღიურ საფრთხეს ჩვენ გვიქნის რუსეთი. ყველაზე მეტად ჩვენს პოლიტიკურ განვითარებას, ჩვენს ეკონომიკურ განვითარებას, ჩვენს ნებისმიერი სახის წინსვლას აკნინებს რუსეთი. მათ შორის არა მხოლოდ რეგიონში, არამედ დასავლეთში თავისი ბერკეტების გამოყენებით. ხა რა უნდა ვქნათ ამ ფონზე ჩვენ? ჩვენ შეგვიძლია რუსეთს დავემონოთ ან დავრჩეთ
პრობის რეჟიმში, იმიტომ რომ თვითონ რუსეთი სამწუხაროდ არ ცნობს სხვა ტიპის ურთიერთობას ფაქტობრივად არავისთან. მითუმეტეს ერთბეთო საქართველოსთან, რომელსაც ის ყოველთვის განიხილავდა და განიხილავს და არასდროს დაუმალავს თავის გუბერნიას. ჩვენ გვაქვს ამიტომ ძალიან მარტივი არჩევანი. ერთი მხრივ ვიქნებით გუბერნია, მეორე მხრივ ვიქნებით თავისუფალი სახელმწიფო, ბევრი პრობლემით, მაგრამ პრინციპით, რომ ჩვენ მივდივართ რაღაც უფრო სტაბილურისკენ. აი ჩემი აზრით, აქ გამოსავალი არის მხოლოდ ამ სტაბილურობისკენ სვლა, სტაბილურობისკენ, რომელიც არც ერთხელ არ ქონია ისტორიაში, ერთადერთი პრინციპში ჰქონდა გეოპოლიტიკური თვალსაზრისით დავით მეოთხე ბაგრატიონის, დავით აღმაშენებლის დროს. სხვა მხრივ, ჩვენ სტაბილობა ფაქტიურად არასდროს არ ქონია. ჩვენ ყოველთვის აი ვექტორებს შორის ვიყავით, ჩვენ ძალიან კარგი და ძალიან ცუდი ადგილმდებარეობის გამო. ამიტომ დღეს ძალიან მარტივად გას საკითხი, ჩვენ ან მივდივართ ამ გეოპოლიტიკური ისტორიულად უპრეცედენტო სტაბილურობისკენ, ან რჩებით რუსეთის ორბიტაზე, სადაც ჩვენ ვიქნებით ზუსტად იგივენაირი მონები, როგორც ისინი ამონებდნენ და აბსოლუტურად შევრაცხობდნენ. იმედს სწორ არჩევანს გავაკეთებთ, მაგრამ მანამდე საჭიროა რუსეთთან მეგობრობას მეც ვემხრობი, ერთ დავამატებ, ვემხრობი ვაჭრობას, ვემხრობი კულტურულ მიმოსვლას, ვემხრობი ყველაფერ წესიერს, ოღონდ მხოლოდ მაშინ, და ეს მაშინ არ დგება, თუ რუსეთს არ ედგება საქართველოს ტერიტორიაზე 22000 ჯარისკაცი, თუ უკვე მეტი არ არის, როდესაც რუსეთი საქართველოს შეხედავს როგორც სახელმწიფოს, ვისთანაც თანასწორ ურთიერთობაში იმყოფება დიპლომატიურად და პოლიტიკურად, და როდესაც ის მზად იქნება, რომ ჩვენი აზრით ეს ოდესმე შესაძლებელია ამ ქვეყანასთან მიმართებაში, როდესაც რუსეთს ახსენებს მსგავსი დამოკიდებულება. იცით რა, ძალიან რთულია ამაზე საუბარი, იმიტომ რომ ერთი მხრივ თუ ისტორიულ პრაქტიკას შევხედავთ, მაშინ უნდა ვთქვათ ლოგიკურად, რომ არ გამორიცხულია, რადგან ამდენი საუკუნე ერთ ცალსახას ხურას გვაჩვენებს, ფორმულებიც კი არ იცვლება. უბრალოდ ცარი ჩაანაცვლა ბოლშევიზმმა, ბოლშევიზმში შეიძლება ვარიაციები იყო, მერე მოგვიანებით პუტინი როგორც ახალი ცარი, ბოლშევიკური ტენდენციებით, ანუ სხვადასხვა კონფიგურაციებია, სხვადასხვა ფორმულების აღრევას, რომ ვთქვათ, მაგრამ შინაარსი შევა უცვლელი. ხა რა განსხვავება, ვთქვათ, ახრანა ერქმევა თუ KGB თუ რა ერქმევა იმ სერვის, რომელიც ლონდონში 70-იანებში კოლგით კლავდა ხალხს, მოძალული კოლგით. არანაირი განსხვავება არ არის. არც იმაში თუ რა ერქმევა რუსეთის მეფეს, ვთქვათ, პრეზიდენტი, პრემიერი თუ მეფე. მაგრამ ისე გამიმეორე, მე მომხრე ვარ ვაჭრობისაც, პრაგმატული ურთიერთობებისაც, ნამდვილად არ ვარ მომხრე აგრესიის, ჩვენ აგრესია არც ადარ წაგვიყვანს, მათ შორის უნდა გვახსოვდეს, რომ არც აფხაზეთში და ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში ჩვენ აგრესია არც ადარ მიყვანს, ჩვენ უნდა ვიმუშაოთ რეინტეგრაციაზე. თუ ჩვენ გვინდა რეინტეგრაცია, მაშინ ჩვენ ვამბობთ, რომ იმ ხალხთან ერთად ცხოვრება გვინდა და არა მიწის დაბრუნება. აი აქ არის ძალიან დიდი განსხვავება, რომ ხშირად, როდესაც საუბრობენ ვითომ რეინტეგრაციაზე, საუბრობენ მიწის დაბრუნებაზე იმ ხალხის გარეშე. ეს არის ჩვენი ძალიან დიდი პრობლემა. ჩვენ გვინდა რეინტეგრაცია, სადაც იმათაც და ჩვენც უნდა შევძლოთ ხელახლა თანაარსებობა.